ერთი წამით მობილური ჯგუფი, ავტომანქანები, ეს რა სია? მომეცი აქა ეს. არა, თქვენი არ არის და ვერ მოგცემთ ეს პატრონი. არა, თქვენ წეღან თქვით რომ არ ვიცი ეს ვისია. ეს ჩემია, მომეცი. ეს ჩემი ისა რა ქვია? ამორჩეული. ანუ საიდან ბრძანდებით რომელიმე ორგანიზაციიდან ხართ დამკვირვებელი? არა, აგიტატორი ვარ. აქვე ვცხოვრობ უბრალოდ. ვისი აგიტატორი ბრძანდებით? ოცნების. და რას იწერთ კონკრეტულად? არაფერს არ ვიწერ. მაინტერესებს რამდენი მოვა ოპოზიციონერი, რამდენი მოვა პოზიციონერი და ასე შემდეგ. ანუ როგორ არჩევთ ვინ ოპოზიციიდან მოდის და ვინ პოზიციიდან? ვიცნობთ ხალხს, ყოველსავის აზრი გვაქვს. ვესაუბრებით, გვაინტერესებს. ტელეფონის ნომერი, უბანი, მონაცემები, ავტომანქანები, მობილური